ჩვენთვის ჯერ არავის არავინ არ მოსულა არავის აი დედის არ წინსულა ჩვენ ჯერ არაფერში არ გვიგზნია გაზი ჩვენთან არაა ტრანსპორტი ჩვენთან არაა ბავშვები არის და გამწარებული და იმასავი დაუკავს გვიმაში რა ქვია სკოლაში და ბაღში არც სკოლა გვაქვს არც ბაღი გვაქვს ცოტა ისე ნაირად ლაპარაკობ ხო მაში მგონია ჩემი თავი რაღაცა ხო წინა საუკუნეებში ვიტყობთ და მოვიტყობთ ყველა იმას რომ რაღაცა ვიღაცა მოგხედოს და მას აკვდას წინსულა ცოტა რაღაცა ამ დასახლებას გაუკეთეს რკინიგზელების დასახლება ამდენი რკინიგზელი მუშაობს წარმოება ამ ხელა ერთი მატარებელი არ შეერთება თვილა უნდა ჩამოვიდეს რიონში და ფეხით თუ ტრანსპორტი არ ყავს რა ზიანაბარაკი თუნდაც ამ ხელა გზაზე უნდა შემოვიაროთ თუ გვეჩქარება და ვერ უნდა ვიაროთ ამ ხელა გზაზე ბავშვი ყავს და უჭირს გახაგზებია უნდა დავიქირავთ ტაქსი და მოვიდეთ ხო ყოველთვის ხო ასე ვერ იმის ადამიანი ყველას უჭირს ჩვენ არაფერი ეს ხო ამასაც უყურეთ ისიც ნაყიდი გვაქვს ჩვენ ეს კომუნალური იგი რიცხვი როგორ გქონიათ ჩვენით ყველაფერი სასწრაფოც რომ მოვიდეს წყალდობიდან და გამოვიცახოთ და სანამ მომამდე შეჭერ მოკდება ადამიანი რა ახალი არის სულ 2 კილომეტრი მეტი კი არა ნახიდან ტაქსი რომა ეზარება წარმოდიე ნოკლა გაგზაიაო ეს სტადიონი რომელიც იქით არის გაკეთებული ეს ხალხისთვის ახანა ასე რო კრება შეეტარებიოთ რამე ვისმერთვის რამე შეკითხოდენ არა ის არის თვითნებურად გაკეთებული ასე რო ვთქვა მერე გზის დალატკვა იყო ახანა იგი უფრო ადრე არაფერი ერთი პატარაზე რაღაცა ამოჩეხენ იგი გზები უფრო გააფუჭენ კიდე გაკეთების მაგივრად ჩაყარენ არაფერი არ შეუყრიათ დარჩა ისე ამოჭრილი ანარჩენი ახლა დინების რემონტი გამოყენ იგი ჟესტი ქერო სტიქია რო იყო ჩვენთან ჟესტი ზოგმა გააკეთეს უყალა გადახთილი ახლა ეს მყარე ვაფშე გადახთილია ჩამოვის წყალი მარტო ჟესტი რადგინა იმას კიდე ფიცარი უნდა რაღაცა უნდა აკობო იგი ბობოხიძე ახანა მე ვიდა მთელი ამითა შევოჯახა შენებულო მე უთხარი ახლა რო გაგახსენ ებროწეულა ისე თბილის კამენინდა მანამდე რატო არ მოხვეითო არიქაო კამიშვი თაკიდან და სულ არ მინდა აქიდანო თქვენი ხმა სულ არ მინდა ისე გავხედო მე ისე ხო არ მინდა ამის თანამთავრობა ყვანდა იგენი ახლა გუ რაღაცა იმედი გვაქვს რა ვიცი იქნება უკეთესი იყო რა შეიძლება სადგურ ბრწეულას დასახლებას ნამდვილად აიქ პრობლემები არის კანალიზაციის პრობლემა, რომელიც გაუწმინდათ 2 წელს უკან, მაგრამ დღეს ისევ ცუდ მდგომარეობაშია და ალბათ მომავალში ამას აუცილებლად გაუწმინდავთ. რაც შეეხება გზის პრობლემას, გზაც მოგვარებადი საკითხი არის. მაგრამ სოფლის დახმარების პროგრამით რატომღაც მოსახლეობამ აირჩია საბავშვო სათამაშო მოედნის მოწყობა, რომელიც მოწყობილი არის. იმ საკითხს, რაც ბახთან აქვს დაკავშირებული, მომავალ შესაძლებელია გადააწყდეს ბავშთა კონტინგენტიდან გამომდინარე. მოთხოვაში ერთი ჯგუფი მაინც რო გაიხსნას, აუცილებელია 25 ბავშვი, თუ ამის რესურსი იქნება ადგილობრივი დასახლებაში. შესაძლებელია ბაღის რეაბილიტაციას და მისი ფუნქციონირებაც. ხოლო რაც შეეხება მატარებლების მოძრაობის გრაფიკს, რომელსაც მოსახლეობა ტრანსპორტი ეს არის ერთადად მაგათი უკმაყოფილება არის სწრაფმავალი მატარებლის გაჩერება დიდი ხნით ამ სადგურზე, რაც რამდენჯერმე მიმართეთ კინიგზის დეპარტამენტს, მაგრამ მათ თავიანთი მოთხოვნა აქვთ და პირობები აქვთ, აქ გაჩერება დიდი ხნით არ შეესაა სწრაფმავალი მატარებელი, ამიტომ ისინი გრაფიკს ვერ ჩამორჩებიან. მიკროავტობუსი არ შეიძლება. მიკროავტობუსი შესაძლებელია, გარაა პრობლემა, გააჩნია ესე როგორც იქ ყველა კომპანია არის, კერძო თუ იქ იქნება მგზავრთა ის ნაკადი, რომელიც დააკმაყოფილებს მიკროავტობუსის ფუნქციონირების საკითხს, მაინც რომ ელემენტარულად შეინახოს მან თავ ეს პრობლემაც მოგვარებადია, მაგრამ ამდენხან ეს პრობლემები ჩვენამდე მოსახლეობას არ მოუტანი, რაც შეეხება კორპუსებს ამ საკითხზე მუშაობენ, ალბათ შექმნიან ამხანაგობას და კორპუსების რეაბილიტაცია, სახურების თვითმართველობა, თვითაფინანსებით აუცილებლად მიეხოდო ყველას, ვისაც ჰქონდა ამხანაგობა და ეს პრობლემა მოგვარებული ჰქონდათ, ჩვენ თანდაფინანსება ყველას გაუწიეთ. ესე რომ ეს საკითხი, რა მოუგარებელი საკითხი ნამდვილად არაა, დამოკიდებულია მოსახლეობის აქტიურობაზე, რამდენად სწრაფად შექმნიან ამხანაგობას, ბიუჯეტში ამის რესურსი ჯერ კიდევ არის, ყველა მთენათან ხათვისებული არ არის. შესაძლებელია თუმცა სახურავის კორპუსზე სახურავის პრობლემა თანდაფინანსებით კუთხით თვითმართველობა მიეხმაროს იმ წესით და იმ კანონით, რაც გვაქვს დღევანდელ სიტუაციაში, დღევანდელ მომენტში.